დღეს მინდა ძალიან სასარგებლო, თუმცა კი სამწუხაროდ ბევრისთვის უცნობ სამკურნალო მცენარეზე, ფარსმანდუკზე მოგითხროთ. ეს მსოფლიოს ხალხთა ფოლკლორში მითებითა და ლეგენდებით გარემოცული მცენარე ადამიანის ჯანმრთელობისთვის ფასდაუდებელი დამხმარე იყო კაცობიობის მთელი ისტორიის განმავლობაში. მის მნიშვნელობას თუნდაც ის ფაქტი ცხადყოფს, რომ ის ხმელთაშუა ზღვის აუზში უკვე დაახლოებით 60,000 წლის წინანდელ სამარხებში აღმოჩენილი. ფარსმანდუკის მეცნიერული ლათინური სახელი, Echelys melifolium, ძველი ბერძნული მითოლოგიური გმირის, აქილევსის სახელიდან მოდის. მითის თანახმად აქილევსი, რომელსაც მხოლოდ ერთი სუსტი ადგილი გააჩნდა ქუსლის სახით, დაბადებისას დედამ ფარსმანდუკის ჩაიში აბანავა. მოგვიანებით აქილევსმა ბრძოლის ველზე თავისი ჯარისკაცების ჭრილობების სამკურნალოდ თავად გამოიყენა ფარსმანდუკი. ამ მცენარის ძველ ბერძნულ და ეგვიპტურ ცივილიზაციებში გამოყენება დიოსკორიდეს, ცნობილი ბერძენი ექიმის, ფარმაკოლოგისა და ბოტანიკოსის ნაშრომებშიც არის დოკუმენტირებული. თუმცა ფარსმანდუკის დიდება მხოლოდ ძველი საბერძნეთითა და ძველი ეგვიპტით არ შემოიფარგლებოდა. ის ასევე გავრცელებული იყო ჩრდილო ევროპის ქვეყნებსა და აზიაშიც. მაგალითად, ჩინური მედიცინაში ითვლება, რომ ფარსმანდუკი ბიოენერგეტიკულ დონეზე მოქმედებს ღვიძლსა და თირკმლებზე. ფარსმანდუკი არა მარტო მითებში, არამედ მართლაც გამოირჩევა თავისი სამკურნალო თვისებებით. მაგრამ გარდა ამისა, მის უძველესი დროიდან პოპულარობას ისიც განსაზღვრავდა, რომ ის ადვილად გამოიყენება კულინარიაშიც. მას იყენებენ როგორც უმად სალათებში, ასევე ახმობენ და მოგვიანებით ისპანახივით ხარშავენ. არც სამედიცინო ინდუსტრია დარჩა მის მიმართ გულგრილი და დღესდღეობით ის პრეპარატებადაც იყიდება. ფარსმანდუკის შემადგენლობაში არსებული ტანინები და ანტისეპტიკური აორთქლებადიზეთები მას ფასდაუდებელს ხდის ჭრილობის შეხორცებისთვის. ისინი უწყობენ ანთების შემცირებას და ქსოვილის ფორმირებას. გარდა ამისა, ფარსმანდუკის სარგებელი ვრცელდება ჭრილობის მოვლის მიღმა და მოიცავს საჭმლის მომნელებელ ჯანმრთელობას, ნერვული სისტემის სედაციას და მენსტრუალური დისკომფორტის შემსუბუქებას. მისი დიაფორეზული თვისებები ხელს უწყობს ცხელების შემცირებას და ანთებების წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებას. ტრადიციულად ყველაზე გავრცელებულია მისი ეგზემისა და გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს გამოყენება. მიუხედავად ჩამოთვლილი სარგებლისა, სამკურნალო მცენარეებთან სიფრთხილეა რეკომენდირებული, განსაკუთრებით იმ პირებისთვის, რომლებსაც აქვთ დერმატოლოგიური მგრძნობელობა ან ალერგია ასტერასებრთა ოჯახის მცენარეებზე. ბევრმა არ იცის, რომ ფარსმანდუკის არა მარტო ფოთლები და ყვავილები, არამედ ფესვიც სავსეა ჯანმრთელობისთვის სასარგებლო თვისებებით. ფარსმანდუკის ფესვი მდიდარია პოლიინებით, ფიტოქიმიკატების ტიპით, რომლებსაც ანტიმიკრობული თვისებები გააჩნიათ. მათ შეუძლიათ ებრძოლონ მავნე ბაქტერიებსა და სოკოებს, რაც მათ განსაკუთრებით ძვირფას ხდის ინფექციების სამკურნალოდ. ფარსმანდუკის ფესვის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინგრედიენტია ეგრეთ წოდებული აზულენები. ამ ნაერთებს აქვთ ძლიერი ანთების საწინააღმდეგო თვისებები. მათ სხვადასხვა დაავადებების დროს ანთების და ტკივილების ჩაცხრობაც შეუძლიათ. მათ შორისაა მაგალითად სახსრების ტკივილი ან გაღიზიანებული კანი. ფარსმანდუკის ფესვი ასევე შეიცავს დიდი რაოდენობით ინულინს, ბოჭკოს ტიპს, რომელიც ძალიან სასარგებლოა ნაწლავების ჯანმრთელობისთვის. ინულინს ნაწლავების დადებითი ბაქტერიები საკვებად მოიხმარენ, რაც ჯანსაღი ნაწლავის ფლორას უწყობს ხელს. ეს, თავის მხრივ, აუმჯობესებს საჭმლის მონელებას და აძლიერებს იმუნური სისტემას. გარდა ამისა, ფარსმანდუკის ფესვს, მისი ფოთლების მსგავსად, შეიძლება ჰქონდეს სპაზმოლიზური ეფექტი და ამით კუჭ-ნაწლავი სხვადასხვა დაავადებებს დაეხმაროს. ფარსმანდუკის ფესვი ასევე განსხვავდება მისი აქტიური ინგრედიენტების შემადგენლობით, რაც დამოკიდებულია სეზონზე და მცენარის ადგილმდებარეობაზე. ზოგადად, შეიძლება ითქვას, რომ ფესვები ყველაზე ეფექტურია შემოდგომაზე, მცენარის ყვავილობის პერიოდის შემდეგ. აქ მინდა რამდენიმე სასარგებლო რეცეპტი შემოგთავაზოთ. ფარსმანდუკის ჩაი. ამ ჩაის სვამენ ღვიძლისა და საჭმლის მონელების სისტემის მოქმედების სტიმულირებისათვის. ასევე ძალიან ხშირად იყენებენ მას მენსტრუალური ტკივილების დასაამებლად. ამ ჩაის მოსამზადებლად აიღეთ 2 ჩაის კოვზი ფარსმანდუკი და 100-200 მილილიტრი ადუღებული წყალი და 15 წუთი დააყოვნეთ. გადაცურეთ და დღეში 3ჯერ მიიღეთ. ფარსმანდუკის წვეთები. გამოიყენება ღვიძლის საჭმლის მონელების დასახმარებლად, მიმდინარე ანთებების ჩასაცხრომად, ქალური ორგანოების დასახმარებლად და მენსტრუალური ტკივილების დასაამებლად. დაკეპეთ ფარსმანდუკის ნედლი ყვავილები და ფოთლები და მინის ქილაში ჩაყარეთ ისე, რომ ქილა გაივსოს. დაასხით ალკოჰოლი, მაგალითად არკით, ისე რომ ფარსმანდუკი ბოლომდე დაიფაროს. დააყოვნეთ ნარევი 4-6 კვირის განმავლობაში. შემდეგ გადაცურეთ.
დღეში 3-10 წვეთი ერთ ჯიკად წყალში გარეული დალიეთ. გაითვალისწინეთ, რომ არ მიიღოთ ყავის ან ღვინის მიღებიდან 1 საათის განმავლობაში. ფარს მანდუკის ზეთი. შესანიშნავია არა მარტო ეგზემის ჭრილობების ან კანის სხვაგვარად დაზიანებული ადგილების სამკურნალოდ, არამედ ასევე კანის დასატენიანებლად და მოსავლელად. ნედლი ფარს მანდუკი მინის ქილაში მოათავსეთ, ბოლომდე დაფარეთ ზეთით, სასურველია ზეითუნის ზეთი გამოიყენოთ. დადგით 4 კვირის განმავლობაში მზიან ადგილას, რომ მზემ ფარს მანდუკის სასარგებლო ნივთიერებები გარეთ გამოიტანოს. შეანჯრიეთ ქილა ყოველდღიურად. 4 კვირის შემდეგ გაწურეთ ზეთი და გადაიტანეთ ახალ სუფთა ეტიკეტირებულ ქილაში. ფარს მანდუკის მალამო სტიმულირებს სისხლის მიმოქცევას, აცხრობს ანთებით პროცესებს. ფარს მანდუკის მალამოს შეუძლია შეამციროს ცელულიტი და ეგზემისა და აკნესგან განკურნოთ. მასში შემავალი ფლავონოიდები ხელს უწყობენ კანის უჯრედების თვითრეგენერაციას. ფარს მანდუკის მალამოს მოსამზადებლად დაგჭირდებათ 150 მილილიტრი ფარს მანდუკის მცენარეული ზეთის ექსტრაქტი, რომლის რეცეპტიც მაღლა შემოგთავაზეთ. 15 გრამი ლანოლინი ხელმისაწვდომია აფთიაქში და 8 გრამი ფუტკრის ცვილი. მალამო მზადდება რამდენიმე ეტაპად. თავდაპირველად მოათავსეთ ზეთი, ლანოლინი და ფუტკრის ცვილი ჩიქაში და გაათბეთ წყლის აბაზანაში, მანამ სანამ ყველა ინგრედიენტი არ გადნება. კონსისტენციის დასადგენად დადეთ გამდნარი მასის რამდენიმე წვეთი თეფშზე და გააცივეთ. იმის და მიხედვით, თუ რამდენად გაიშლება ის, გასათხელებლად დაამატეთ ცოტა მეტი ზეთი ან გასამყარებლად მეტი ფუტკრის ცვილი. ჩაასხით მზა მალამო ქილაში, გააგრილეთ და ბნელ ადგილას განათავსეთ. მალამო ნახევარწლამდე ინახება. დააწერეთ ქილას თარიღიც, რომ შემთხვევით ვადაგასული არ გამოიყენოთ. გარდა ამ რეცეპტებისა, პირდაპირ უმატანის პანახივით მომზადებული გამხმარი ფარს მანდუკიც ძალიან სასარგებლოა და ისტორიულად გამოიყენებოდა სხვადასხვა ნაციონალურ კულინარიაში. ფარს მანდუკის ახალგაზრდა ფოთლები და ყლორტები შეიძლება გამოყენებული იქნას უმად სალათებში. მას საკმაოდ მწარე გემო აქვს, რომელსაც ზოგჯერ რუკოლას ადარებენ. ფარს მანდუკის ყვავილები ასევე შეიძლება უმად მიირთვათ სალათებში ან მუხაშული სხვადასხვა კერძებში დაუმატოთ. ისინი ასევე შეიძლება გამოყენებული იქნას სასმელების არომატიზაციისთვის. მიუხედავად ყველაფერი ზემოთ თქმულისა, მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ მისი დიდი რაოდენობით მიღება ზოგიერთ ადამიანში შეიძლება კუჭ-ნაწლავის დისკომფორტი გამოიწვიოს. გარდა ამისა, ორსული ქალები და ადამიანები, რომლებსაც აქვთ ალერგია გვირილისებრ ყვავილებზე, ფრთხილად უნდა იყვნენ, რადგან ფარს მანდუკმა შეიძლება სამშობიარო ტკივილები და ალერგიული რეაქციები გამოიწვიოს. მნიშვნელოვანია იმის უზრუნველყოფა, რომ მცენარე მის მოხმარებამდე სწორად იყოს იდენტიფიცირებული. გარდა ამისა, ის უნდა შეგროვდეს მხოლოდ იმ ადგილებში, რომლებიც არ არის დამუშავებული პესტიციდებით ან მდებარეობს ტრანსპორტით დატვირთულ გზებზე, სადაც ის შეიძლება იყოს დამაბინძურებლების ზემოქმედების ქვეშ. გარდა ამისა, მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ზოგადად ყოველთვის, მაგრამ განსაკუთრებით ველური მცენარეების შემთხვევაში აუცილებელია ამ მცენარეების კარგად გასუფთავება და გარეცხვა, რომ ველური ცხოველების ექსკრემენტების ნარჩენებით ან სხვა ალერგიის გამომწვევი მცენარეების მტვერით დაბინძურებული მცენარე არ მიირთვათ. ჯან მრთელად იყავით, ქართველებო. გემშვიდობებით მომავალ საინტერესო ვიდეომდე. კარგად ბრძანდებოდეთ.